Batumში ისტორიული შენობების ნგრევა გრძელდება. Ამჯერად ქალაქს 130 წლის ისტორიის მქონე ნაგებობა გამოაკლდება ბარათაშვილის 26 ნომერში. რატომ გასცა მერიამ დემონტაჟის ნებართვა, მარიამ ხაბაზი არკვევდა, დეტალებზე იგი თავად ისაუბრებს. Დიახ, თამილა ბარათაშვილის ქუჩის 26 ნომერში მდებარე სახლის ისტორია 100 წელზე მეტხანს ითვლის. საუკუნის წინ აგებული შენობა ქალაქის ერთ-ერთი არქიტექტურული სახე იყო. ირკვევა, რომ ეს ისტორიული შენობა ქალაქს გამოაკლდება. დემონტაჟი უკვე დაწყებულია, გადახდილია სახურავი, დაბზარულია კედლები, მოშლილია საძირკველი. ქალაქის იერსახის შენარჩუნებისა და განვითარებისთვის ისტორიული შენობების მოვლისა და ავთონტურობის შენარჩუნების აუცილებლობაზე საუბრობს საზოგადოება ბათუმის დამფუძნებელი. შეთა გუჯაბიძე ამ კუთხით პასუხისმგებლობას სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად საზოგადოებასაც აკისრებს. შენობა არის დაახლოებით მე-19 საუკუნის 80-იან წლებში აშენებული. რა თქმა უნდა, ეგ არის ბათუმი, ეგ არის ისტორია და არც კი შეიძლება იმაზე მსჯელობა რამდენად მნიშვნელოვანია. ისევე როგორც ხელისუფლება, საზოგადოებაც ერთმანეთის ნაწილი არის და იმდენად გაბატონებულია სიბნელე, ზოგადად გაუნათლებლობა, არანაირი ისტორია, საკუთარი კულტურის ან უპატივცემულობა, თუ რა ვიცი, რანაირი ველური დამოკიდებულება, რომ საზოგადოებას ვერ მოთხოვ იქ რომ გუშინ ვიყავი და გამოველაპარაკი, მაგრამ 11 ოჯახი ცხოვრობს. Ну мэсмис ის შეიძლება რთულ პირობებში იყოს. 11 ოჯახი არის, არ ვიცი ალბათ, საშუალოდ 54 ადამიანი და ყველა მომხრია რომ ისტორიული შენობა დაინგრეს. ყველა გამონაკლისის გარეშე. ეზოში, სადაც 11 ოჯახი წლების განმავლობაში ცხოვრობდა, მრავალ ბინიანი შვიცართულიანი корпуსი აღიმართება. სამშენებლო სამუშაოებს შეპესე დეველოპმენტ გრუპი ახორციელებს. ადგილზე მცხოვრები ოჯახები შენობიდან 10 დღის წინ გაასახლეს. ადგილობრივები სატელევიზიო კომენტარს არაკეთებენ, თუმცა პირად საუბარში ამბობენ, რომ გაუსაძლისი საცხოვრებელი პირობების გამო ინვესტორი თავად იპოვებს. ბინებს კი იმავე მისამართზე მიიღებენ. როგორც საინფორმაციო დაფიდან ვიგებთ, მშენებლობის დასრულების თარიღად 2018 წლის მაისია მითითებული. საუკუნეზე მეტი ხნის წინანდელი შენობა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის დაცვის ზონაში მდებარეობს და ისტორიული ბათუმის არქიტექტურას ასახავს, თუმცა მას ძეგლის სტატუსი არ აქვს. შესაბამისად, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში აცხადებენ, რომ მათ შენობის დაცვის არავითარი მექანიზმი არ გააჩნდათ. ამ სახს არ აქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი და არც ქონდა. რაც შეეხება დაცვის შესაბამისად, მასზე ჩვენ დემონტაჟის უფლება არ გაგვიცია. სამართლებრივი ბერკეტი ჩვენ ასეთი არ აქვს, თუმცა მე ხა იმედი მაქვს, რომ ვიცით, რომ ბათუმის მერიამ დაიწყო გენგეგმაზე მუშაობა, ტექნიკური დავალება გეთდება. თუ ამ გენგეგმის ფარგლებში ჩვენ განსაზღვრავთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ზონებს, ეს ნიშნავს, რომ შენობები, რომელსაც არ აქვს სტატუსი, მაგრამ შესაძლებელია ისტორიით იყოს მნიშვნელოვანი, ან შეიძლება არქიტექტურულადაც თქვა ფონურ განაშენიანებას ქმნიდეს ძეგლისთვის და ამიტომ საჭირო იყოს მათი დაცვა. თუ ამ ზონირების რუკაში მოექცევა, ეს ნიშნავს, რომ თვითმმართველობა მიიღებს გარკვეულ რეგულაციებს, წესებს და ამ რეგულაციებით იქნება უკვე ამ ტიპის შენობები დაცული. ობიექტის დემონტაჟზე ნებართვა ბათუმის მერიამ გასცა არქიტექტურის სამსახურის უფროსის განმარტებით. შენობა სიძველის გამო საცხოვრებლად საშიში იყო და დემონტაჟის ნებართვაც ამ მიზნით გასცეს. მიუხედავად შენობის ხანდაზმულობისა, ირაკლი ახალაძე აღნიშნავს, რომ სახლი ქალაქის ისტორიული სახე არ ყოფილა. ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიამ უკვე შეითანხმა შვიცართულიანი მრავალბინიანი საცხოვრებლის სახლის პროექტი და ამის შემდეგ უკვე მესამე სტადიაზე, მშენებლობის ნებართვის გაცემის სტადიაზე, შესაბამისი დოკუმენტაციის საექსპერტო დასკვნების, როგორც გეოლოგიის, ასევე კონსტრუქციული საექსპერტო დასკვნების საფუძველზე მუნიციპალიტეტის მერიამ გასცა მშენებლობის ნებართვა, რომელიც თავისთავში გულისხმობს ასევე დემონტაჟის ნებართვასაც. ბარათაშვილის ქუჩის 26 ნომერში მდებარე სახლი ერთადერთი ისტორიული შენობა არაა, რომელიც ქალაქს გამოაკლდება. ჩვენს ობიექტივში მიმდინარე წელს ვახტანგ გორგასლის 25 ნომერში ბელეტაჟის ტიპის საცხოვრებელი სახლი და ზუბალაშვილის 27 ნომერში არსებული შენობები მოხვდნენ. ტერიტორიებზე ძველი შენობების ნაცვლად მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსები უკვე შენდება.